აზერბაიჯანზე და 11 წლის სწავლობ მეათე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ცეკვა, სიმღერა, დოლზე დაკვრა და ალაკარდიონზე დაკვრა. ცეკვაზე დავდივარ უკვე 6 წელი და ვსწავლობ ქართულ ცეკვას. პირველად შევედი მამიკანო დავინახე როგორ ცეკვავენ სხვა მოცეკვავეები. Ძალიან მომინდა და მამიკოს ვუთხარი რომ მინდა შესვლა. შემიყვანა და ის დღე პირველი დღე მახსოვს ძალიან კარგად. წავმო და მიწყო მოფერება, ეგრევე რაღაცა მოძრაობების სწავლა და ძალიან მალე ვისწავლე ცეკვაც. ეხლა ანუ დიდები ვართ 10 და კიდე ყავს პატარა ჯგუფი, რომ იქაც 10 არის. ჩემი საყვარელი ცეკვა აფხაზური. Ჩვენთან გოგოებიც ცეკვავენ, მაგრამ გოგოების ცეკვა ძალიან ადვილია. ჩვენ ბიჭები თან მითუმადეს აფხაზურში ყველა ცეკვაში, თბილისშიც ხან ფეხებს ურტყამთ ისე ძალიან მაგრად ცეკვავ და გოგოებს ძალიან ადვილი მოძრაობები აქვს. გვაქვს ჩოხებიც, ფორმებიც, ანუ ხან ვიკერავთ. ერთი ოლიმპიადა გქონდა. Გავიმარჯვეთ და ფორმები აჭარულის ახალი ფორმები გვაჩუქეს. ხან ვიკერავთ, ხან ვქირაობთ ფორმებს. ჩემი ცეკვის მასწავლებელია მიხეილ მახათაძე, უძახით მიშა მასწავლებელს. Ძალიან კარგია, თბილია, ყველაფერს გაგიგებს. როგორც ყველა მასწავლებელი, ისიც ცოტათი მკაცრი. თვითონაც ძალიან კარგად ცეკვავს, მისი ცეკვა ნანახი მაქვს და ძალიან მომეწონა. Სოლოს არ ვცეკვავ და ძალიან მინდა რომ ვიცეკვა სოლო. ეს დამოკიდებულია როგორ ცეკვავ, როგორი ხარ მტანად, როგორი ხარ თუმსუქანი ხარ, ანუ ცოტა გიჭირს და რაღაცა და უფრო ირჩევენ სუსტ სოლისტებს. უკვე 2 კილო დავიკელი, ვცდილობ დიეტაზე ვარ. მეორე კონცერტი მქონია ბაკურეანში, ბორჯომში. Მე არ ყოფილვარ, მაგრამ სხვა ქვეყნებშიც იყო თურქეთი, ბათუმშიც ყოფილა ბენზის კულტურის სახლში. მე ყველაზე მეტად დამამახსოვრდა პირველი ჩემი კონცერტი ბონის კულტურის სახლში. ძალიან ნერვიულობდი, კონცერტმა კარგად ჩაიარა და კიდევაც პირველი ადგილი მევიღე. რაც შეეხება გეგმებს, ჩვენ გვაქვს ივნისში კონცერტი, გვინდა გავაკეთოთ. 1 ივნისს გვაქვს ბავშვთა დაცვის დღეა და ბავშვებს მივუწვდით ცეკვას. შემდეგ გვინდა წავიდეთ რაჭაში, ცოლის კუთხეებში წავიდეთ საქართველოს. ვიყავით სვანეთში, ვიყავით ახალციხეში, რაბათში და კიდევაც ბევრი კონცერტი გქონდა, მაგრამ ეს არ მახსოვს. მინიმუმ კიდე მინდა რომ ვიცეკო 10 წელი. სიმღერაზე არ დავ მარტო რა სახში სულ მღერ. ფონი მაგ დინამიკები მაგ დასადგამი მაგ მიკროფონის და მარტო რა სახში სულ მღერია. განსაკუთრებით მიყვარს ორი სიმღერა, აქედან ერთ-ერთი რუსულია. მეორე სიმღერა ერთ-ერთი სომხურია და ჩემი სომეხი რო არის ძალიან მიყვარს სომხური სიმღერა. ისიც ორი ძმა მღერის. სომხური ენა ცოტათი ვიცი. ასევე ვიცი რუსული ენა. კიდე მინდა ვიცოდე იტალიური, გერმანული და ინგლისური. დოლზე დაკვრა ვისწავლე ჩემი მასწავლებლიდან. ანუ ცეკვაზე ვცეკვავთ დოლით და ამიტომაც მის ხელებს უყურებდი როგორ უკრავდა და მეც გამომივიდა მელოდია. ძალიან ბევრი დოლი მქონდა რომელიც გამიტყდა მე რუსულ წიროდი. ერთი დამივარდა და გასკდა. მერე დავიწყე ტირილი და მამიკომ ახალ მომიტანა და იმის მერე მაქვს. ალაკარდიონზე დაკვრა მიყვარს, არ ვიცი ისე, მაგრამ მიყვარს. სწავლობ და მერე მინდა რომ ვიყიდო და მქონდეს. კიდე მინდა ვისწავლო ფანდურზე დაკვრა და ტამტამზე დაკვრა. ჩემი სკოლა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ძალიან თბილი მასწავლებლები არიან. შენიშნებსაც თუ საჭიროა მაშინ გაძლევენ ისე და არც ყვირიან არაფერი და ძალიან მიყვარს მასწავლებლები. მითუმეტეს ჩემი დამრიგებელი. კლასელები კი თავისთავად პირველ კლასზე ერთად ვართ და მე12-მდე ვიქნები მიყვარს. ჩემი საყვარელი საგანია რუსული და ქართული და ჩემი საყვარელი მასწავლებელია ჩემი დამრიგებელი ბელა ტყაბლაძე. პროფესიით მინდა გამოვიდე სახანძრო მაშველი ან ცეკვის მასწავლებელი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. ჩემი ძმა არის 24 წლის და ეხლა მომენტში არის გემზე. როცა ბათუმშია, სულ სადღაც დავდივარ საფხულში ზღვაზე. სულ სადღაც დავყავარ. როდესაც ჩამოვა გემიდან, უნდა მოიყვანოს. მამენკო არის ძალიან კეთილი. ყველაფერს ყოველ სურვილს სულ მისრულებს რაღაცას. უყვარვარ მთლიანი ოჯახი და ვიცი. დედა არის ლამაზი, ტკბილი.
სულ კარგად გამოიყურება. ჩემი ადმე ვარ სიმპათიური, ცოტათი ფუტკუნა და მეც ერთგული ვარ ჩემი. ყავ შეყვარებული, ეს ამბავი ძალიან მომწონს. ჩემი აზრით მე მოიყვანა 20 წლის რო ვიქნები ცოლს და მინდა სამი ბავშვი ყავდეს, სამივე ტყუპი და მეოთხე მინდა რომ ერთი დიდი ყავდეს, იმიტომ რომ მე რო ვემუშავებ მშობლები რო ვემუშავებ, ვიღაცა უნდა მოვაროს ბავშვებს. წიგნებთან დიდად არ მეგობრობ, მაგრამ ჩემი საყვარელი წიგნია ერთ-ერთი ბიბლია და არის ერთ-ერთი წიგნი ემილის თავგადასავალი, იმიტომ რომ ძალიან სასაცილო ამბებია შიგნით და რა ვიცი, ძალიან საყვარელი კაცუნა. ასევე მიყვარს ფილმების ყურება. ჩემი საყვარელი ფილმია სკორაა პომაშ, ანუ სასწრაფო დახმარება. ცოტა ჯოხი რომ მქონდეს, წავედოდი თბილისში მამინა ჩემთან, იმიტომ რომ დიდი ხანია გადასულია თბილისში და ძალიან ხშირად ჩამოდის და მენატრება. და კიდე ავედოდი საში ბაბუა ჩემთან. ადრე გარდაიცვალა, მაგრამ დაუსწრებლად ძალიან მიყვარს. მეორე ფული რომ მქონდეს, პირველ რიგში გადავარჩენდი ვისაც უჭირს, ვინც გარეთ ცხოვრობს, არ აქვს თავის საცხოვრებელი საჭმლის პული, შემდეგ კი ჩემ ნათესავებს, თუ რაღაცა დაშჭირდებათ ფული რაღაცაზე. ცხოველები მიყვარს, განსაკუთრებით მიყვარს პირველ რიგში ცხენი, ჩემი სიცოცხლეა ძალიან მიყვარს და მეორედ მიყვარს ძაღლები. ორი ძაღლი მყავს, მაქსი და ჩორნა, ძალიან მიყვარს. გარეული ცხოველებიდან მინდა მყავდეს სახლში მგელი. მე ძალიან მინდა ვთამაშობდე მთავარ როლს სასწრაფო დახმარების კინოში. მინდა მთავარი ექიმი ვიყო. სამოგზაურო სიამოვნებით წავიდოდი იტალიაში და ბულგარეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, თუ იქნებოდი ბათუმის მერი, რას გავაკეთებდი. მე რო ბათუმის მერი ვიყო, პირველ რიგში დავასაქმებდი ხალხს. შემდეგ მონაწილეს დავატოვებ ერთ-ერთ შეკითხვას. ვისთან ერთად წახვიდოდი მიტოვებულ კუნძულზე. ჩემ სტოლ ბავშვებს უშურვებ პირველ რიგში ჯანმრთელობას, მიაღწიონ რაც უნდა. საქართველო მიყვარს ძალიან, რადგან ის ჩემი სამშობლოა და სხვანაირად შეუძლებელია რომ იყოს. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩეული თაობის არხით.